თქვენ არ ინერვიულოთ. იმერი მოტორს აქ არის. ავტომობილები ჩინეთიდან ყველაფერში დაგეხმარებით. ეხლა შეიძლება უკვე კომპანიებს აქ გაგებული ინფორმაცია, რომ 1 იანვრიდან 2021 წლის ახალი ავტომობილების ექსპორტი ჩინეთიდან აკრძალულია. ეს რეგულაციები დადასტურდა და მეც მინდა რომ შეგატყობინოთ ეს ახალი ინფორმაცია, რომელიც ეხება მარტო ახალ მანქანებს. ვინც არიან ოფიციალები, ისინი ისედაც შემოიყვანენ. მათთან პრობლემა არ აქვს, მაგრამ ვინც მუშაობს პარალელურ ექსპორტზე და იმპორტზე, ახალ მანქანას უკვე ვერ შემოიტანს. მარტო მეორადის მანქანებში კიდე იმერი მოტორს. თავისთავად ძალიან დიდი გამოცდილება არის უკვე ამ სფეროში, მაგრამ როგორ? ეს იქნება იგივე ავტომობილები, მეორადი 180 დღის რეგისტრაციის ზევით უნდა იყოს ეს მანქანა. ანუ ვთქვათ, ახალი მანქანა, რომელიც აქ გამოვიდა და დადგა რეგისტრაციაზე, დადგა ნომრებზე, იმას უნდა შეუსრულდეს 180 დღე ნომრებით და მის მერე მარტო შეიძლება რომ დადგეს ექსპორტზე როგორც რეალური მეორადი ავტომობილი. ახალი ავტომობილები კიდე, როგორც გითხარით, უკვე აკრძალულია და აღარ დგება ექსპორტზე ახალი პარალელურ ექსპორტზე. ამიტომ ასეთი ამბები ყველაფერი დადასტურდა. მე ვარ ალექს, იმერი მოტორს, დროებით ავტომობილები ჩინეთიდან.